გამარჯობა, მე ვარ გიორგი და დღეს ვითამაშებ Roblox-ს. და როგორც ხედავთ, ძალიან ცუდი სკინი მაქვს, იმიტომ რომ ეს ახალი აკაუნტია. და სკინი არ დამიყენებია. ამ სკინით შემოვედი Blox Fruits-ში. და ესაა Blox Fruits-ის პირველი ნაწილი. წინა ვიდეო იყო აგ 2 3-ში და მან შემთხვევით დამავიწყდა ხმის ჩართვა და საერთოდ ვერაფერი ვერ გაიგონებდი ჩემს ლაპარაკს, მხოლოდ თამაშის ხმა შექნებოდა. ამიტომაც მაგისთვის ბოდიშს ვიხდი. იმედია ახლა მაინც იქნება ხმა. ახლა კიდე მისია ავიღოთ. ბანდიტებზე და მხოლოდ 350 ფულსა და 300 XP-ს. ეს ძალიან ცოტაა. იმისა მიუხედავად რომ ამაში შემდეგ ზღვებში და შემდეგ მისიებში უფრო მეტს გაძლევს. ეხლა კი ბანდიტები უნდა ვმოკლათ, ხუთი ბანდიტის მოკვლა გვაქვს მისია. წუხა მხოლოდ ესა ჩვენი მაქსიმალური ჩქარი. და ვერ წვდეთ, მგონი ბუდაზე ნელია. რა ასე მგონია. ბუდაზე ნელი მგონია ეხლა ჩემი თავი. პირდაპირ ერთი მაქსტერი მომიმატა. და თითქმის მთელი ერთი ლეველი. და ძალიან ცოტას ვაკლებთ. როგორ მე 1000 მინდა. ვა, პირდაპირ ლეველი. ჯობია ეხლა გავაძლიეროთ სიცოცხლე და ჯობია სამ ზიანზე დავაყენოთ. აი ესე. და პირველი ძალას ეხლა განვხერთ აი ესეც ასე. კარგი. კიდევ ერთიც და მისიაც შესრულდება. ესეც ასე. Blox Fruit-ი აქამდეც მithამაშია, ის მთელი Roblox-ი აქამდეც მithამაშია. ამიტომაც თუ კარგად თამაშობ, მაგაზე არაფერი თქვათ. ეხლა ჯობია უფრო ხმლის ის გავაძლიო, რადგან თავდაპირველად უფრო ხმლით დავიწყებ. აი მეორე ზღვაზე ეს ჩემ სტატისტიკას გადავაკეთებ უკვე. და აი მისიის და აღება დამავიწყდა. მისია ავიღო. ბანდიტები. აი ერთი მოვკალი, კიდე ოთხი დარჩა. და ო, ეხლა ამაზე მოკლავ და ო, ამის შესრულების შემდეგ მექნება 1000. ო, კიდევ ერთი ლეველი მოვიმატე. ამათი მოკლით. არ და შემდეგ ზღვებზე ძალიან რთულია. რამდენიმე ჩვეულებრის მოკლით რომ აიმატო ლეველი. ისე ცოტა XP-ს გაძლევენ და თან დამატებით მილიონობით XP გჭირდება. მისია შევასრულე. აი, დარტყმა და ხმალი ისევ. ეხლა ხმალი გვინდა. ხმალს აქ ვიყიდით. კატანა იყოს. აუ, ეს არ ვიცოდი, აქაც თუ იყო. აქ თუ იდო. ეს რაღაც ახალია ჩემთვის. ეს არ ვიცოდი საერთოდ. კარგი, არა უშავს. ავს თუ რამეა ახალი რამ გავიგე. აი, ისევ მისია დამავიწყდა. და უკვე 7 ლეველზე ვარ. კარგი. ესეც ესე. კიდევ კაი გავარტყით, რომ გამირთმინა ეხლა. მე რატომღაც პირველი ძალა სხვა მახსოვდა. ო, რაღაც ის მე კატანა არის ინვენტორში და დამავიწყდა იქ შევსულიყავი. ერთ წამი. ესეც ასე. გამოსწორდა აქ ისა. სადღაცა. აი ხო, ეს უნდა ეს ამის ჩართვა დამავიწყდა. ნუ მეგო რამდენი და დემეიჯს გავაკეთებდი მაგის ჩართვა დამავიწყდა. და არ მქონდა ჩართული. აი 15 ესე ცოტა. ამ ხმლით. თუ საერთოდ იმას 2600. გავყვან, ზო, დაუმარცხებელი მექნება და 600 მასტერზე კიდევ. ზო, ერთ-ერთი უძლიერესი ხმალია ჩათვალეთ. ყველა ხმალი ასე იქნება. ოღონდ გააჩვია იშვიათობას. მაგალითად, თუ ლეგენდარი ხმალია, ერთი კიდევ უფრო ძლიერი იქნება აქ შემთხვევაში. აი, ესეც ბოლოა მისიის. უკვე 8 ლეველზე ვარ. ეხლა მე გადავედით მე 9 ლეველზე. აი, კიდევ ერთი მისია. იმედია ამ მისიის შემდეგ გამეხსნება ახალი კუნძული ისის. ეხლა ეს მოვკლათ. და ხო, 20 მასტერი უნდა შემდეგ იმას. შემდეგ ძალას. ვა, 16 უკვე? აია. ესეც მოვყავი. ეხლა შემდეგი. უი, გადავარდი. უფრო ფრთხილად უნდა ვიყო, აცი. თითქოს ერთს ნაკლები, მგონი გაიბაგა. მოიცა ეს წამი. არა, მაკლები, უბრალოდ ძალიან მჩქარა მიმატევრა და შეიძლება მიართვაც დიდი ამა და ჩემზე დატყა. და მაგიტო მე კიდევ მეგონა ისა. გაიბაგა ამათ ისე. აი ეხლა კიდევ მოვკლათ ესეც და შესრულებულია მისია. ო, ახალი კუნძულის ის გაიხსნა. აი, ხმალს გავაძლიერებ. ო, ეხლა, ესა რუკა. ეხლა ჩვენ ვართ აი აქ, სულ ქვემოთაში. სულ ზემოთ საზღვაო პოლიციელების დასაწყისი ადგილია. მე მეკუბრე ავირჩიე, ამიტომაც სულ ქვემოთ ვარ. აი ხო, ეხლა სად უნდა წავიდეთ? მგონი ზუსტად უნდა ვიქნებ, მაგრამ აქ 15 ლეველ პლუსზე რატომ აწერია? არ ვიცი. 10 ლეველზე უნდა იყოს. უი, შემეშალა. კარგი. მაშინ ვიყიდოთ 300-იანი. და წავიდეთ აღო ერთ წამი. კი, ჯუნგლებშია აშკარად. კიდევ ვერ დავჯექი? ვერ ვიტან გემებს ამ. კარგი იქნება ისეთი ხილი თუ მექნება ნაჭამი, რომელსაც ფრენა შეეძლება, თორემ გემით ერვების მომშლელია. ვერ ვიტან გემებს, იმიტომ რომ ზოგჯერ ვერც კი ვჯდები. თან შემთხვევაში შეიძლება გამესროლოს და ვიღაცასთან ბრძოლა ჩამიდოს და ამეკიდებია მე მთელი დღე. ისედაც მე სულ სუსტი ფრუითებით მიყვარს თამაში და. კაი. ეხლა მისია უნდა ავღო. რომელიც აქედან რა 20 მეტრის დაშორებითაა. კაი, ავიღოთ და ენერგია ზედმეტად ცოტა მაქვს. ამას გავაძლიერებ ენერგიას ნელ-ნელა. აი, ეხლა მაიმუნები მოვკლათ. ესე ეს ცოტა გავადიდოთ. მე ამასთან ცოტა უფრო ვფრინდი. ვიდრე მოკლედ ხომ. ლეველზე როცა ერთი დარტყმა შეგეძლება. ვაი. კიდევ კაი, ჯერ დაბალ ლეველზე ვარ და PvP ჩემთვის არაა. თორემ ამასთან ბრძოლა ნამდვილად არ მინდა. უკვე მე-11 ლეველზე წავედით და 8 მასტერზე გადავიყვანეთ ხმალი. ესეც ასე. რანდომ ფრუიტს ჯერ ვერ ვიყიდი, რადგან 50 ლეველზე არა ვარ. და კიდევ არ ვიცი რამდენი დასჭირდება. რაკეტას კი ნამდვილად არ შევჭამ. მასეც სუსტი ფრუიტს. იმიტომ რომ სუსტი ფრუიტია შეიძლება კარგადაც გამოგაგდეთ თუ კარგად გამოიყენეთ. კარგი იქნება თუ ჯერ არ ცოტა უფრო ძლიერ ფრუიტს დაიწყებ და იმას აქ ჩავერთი კარგად. აი მერე კარგი იქნება. და ხო, ეს ჩემი მეხუთე არხია, ოთხი უკვე დავკარგე. იმედია ავასაც არ დავკარგავ. არხი ესე ცოტა და ვისიებ შესრულებულია. რო. ხუთი ლეველი მოვიმატე მხოლოდ ერთი მისიით. ასე მგონია სიზმარში ვარ. კარგი, ეხლა ხმალი ორი, სიცოცხლეც ორი და ენერგია ერთი. მე უფრო სამიანზე ვაყენებ სტატისტიკაში, რომ ეს ჩვეულებრივ ერთი დაჭერით მოიმატო სამი ისა. ახლა ისევ მაიმუნები არა, შემეშალა. გორილების მისია ავიღო. პირველივე მისია მოვუღე, მთელი ერთი მისია. ხუთი ლეველი მომიმატა. რომლითაც შემიძლია უკვე შემდეგი მეებს ვებრძოლო. ასე მგონია მართლა სიზმარში ვარ. წყლის რატო მეშინია? ფუითი ხომ არ მაქვს მოჭამი და ნუ უკვე მომიკლეს. კარგი, ხო. არ მაცდია. აჰა. ამის მეტი მაინც დამაცავენ ახლა. იმედი არ მომივარდებია. აი, მომივარდა. კარგით რა. ამ წამს დავიწყე. კარგი, ხო, ამ წამს არა. 11 წუთი და 44 წამი არა თამაში დავიწყე და ისე მომიკლეს. რა ეს მაინც არ მომიკლება. კარგით რა. ისევ მიკლავ. გამიაღამდე. ჯობია ესე მაიმუნების მისიას მივხედო, თორემ ესენი არ დამაცდიან. აი, წავედი აქედან. მაიმუნების მოკვლის მისია ჯობია. კიდევ სულ დავავწრაფ. ხილი ჯერ არც მაქვს ნაჭამი და წყლის რაღაცზე მეშინია. მგონი ჩემმა მთავარმა ეკაუნტმა შემაშინა. და წყლის ამ თამაში. იმედია სხვა ეკაუნტებზეც არ შემაშინებს. წყალზე. კარგი, ეხლა ჯობია მაიმუნების მისიას მივხედო. თორემ ისინი ნამდვილად არ დამაცდიან გორილების მოკვლა. ეს ახალი ძალა უნდა გავხსნათ. იმის. ხო, შეიძლება მერე სკინი შევიცვალო, იმიტომ ეს სკინი ძალიან ბანკი სკინია. და დიდად არც მომწონს. მით უმეტეს, რომ ეხლა რობუქსები არ მაქვს საერთოდ, ეგ გამირთულებს საქმეს სკინის კარგი სკინის გაყინვას. მე ძალიან უფასო სკინებში უმეტესად სულ ცუდებია. რაც კარგი სკინი და Roblox ისევ უნდა დაველოდო. დალოდება კიდევ მე რის მომშლელი იქნება. აი, შემდეგი სამით. როგორც ასე. ეხლა ესეც არ მომიკლავს. არ მი საითაც მე ვარ. ვერ გავიგე ამ ხალხის. თან ასე ძლიერი ფუითებით აქ არ უნდა. ასე ძლიერი ფუითები უმეტეს მეორე და მესამე წრეში არის. საერთოდ მათი ზღვას დაამატებენ? არ ვიცი. ეს რამდენი ხანია გაუნძრელად დგას? რამდენი წუთის წინ დახსნა ეს გაუნძრელად? კარგი, ეხლა ესეც მოვკლათ და მისია შესრულებულია. იმედია ამ მისიის შემდეგ მაინც იყო შესრულება. ორი ლეველი. კაი, ენერგია, ხმალი. კაი. შემდეგი უკვე სიცოცხლე იქნება. მერე ესე ენერგია. აი. სულ მეშლება რომ მულტი ჯამპი არა მაქვს. და ენერგიაც ცოტა მაქვს. ცოტა ენერგიას კიდევ კარგად ვერ გამოვიყენებ. თან ძალიან გამირთულებს ეს საქმეს. საერთოდ მეოთხე სხვას ისე მართლა დაამატებენ რა ამ თამაში. თუ დაამატებენ კარგი იქნება. არა, როდისღა უნდა დაამატონ ჯერ ის. Phone 1 ყოფილა. ეს ისე უმიშლია ხელს. ამას ვერ დავარტყამ სანამ 20 ლეველზეა ვარ. მგონი მეღადავება. არ მინდა, იმიტომ რომ შეიძლება მეღადავება. დიდი შანსი იყოს რომ მეღადავებოდი. არ მინდა მაგითო. დიდი შანსია. ამიტომაც ის ყველაზე ძლიერ მოთამაშეს თუ შექმნა და ჭერი შენ თვალში და თუ გეტყვის კიდე მოქც, არავითარ შემთხვევაში არ დაუჯერე, შეიძლება გატყუილებს. და მაგიტომ არ დაუჯეროთ. რაც გაიქეცით იმ ადგილიდან. ეს ჩემი რჩევაა ამ თამაშში. იმიტომ რომ ბლოკს თუ ჰაკერები, მაშინ პრობლემა გაქვს, იმიტომ რომ ყველაფერი შეუძლიათ წაგართვან. ეს თუ შეხვდებით, არ იდოთ მათგან თავი. კარგი. უკვე სამი მოვყავი, კიდევ კაი ახლა მაცდიან. მერე ამ თამაშში საიდუმლო ადგილებსაც განახებთ, რაც ვიცი, ოღონდ. და კიდევ ხედვითი ჰაკი როგორ აიღოთ. ოღონდ ვინც არ იცით. ოღონდ კარგად მახსოვს. აი რა, ამას კვლავ. ო, თუ დამწყები იქნებით ჯობია თქვენზე მაღალ ლეველიანს დიდად არ ენგოთ. ჯობია თქვენს მეგობრებს ენდოთ, რომლებიც თქვენზე მაღალ ლეველიანები არიან. სხვა მაღალ ლეველიანებს არავითარ შემთხვევაში არ ენდოთ. იმიტომ რომ შეიძლება მოგატყუოთ. დრაკონის ექი რომ გააკეთებდი, მიყონა, მაგრამ რაღაც მხოლოდ ოთხი ქულით დაამატეს. წინა აპდეითისგან შედარებით მეტია. მაგრამ მაინც კაია. იეტის ფრუიტი, გავის ფრუიტი და ორი დრაკონის ფრუიტი. ერთადერთი გამაგები, ერთად ტრანსფორმაციის სახელოვნება გაქვს, ხოლო იმ ორ დრაკონის ფრუიტს რატომ აქვს? მე ეს უფრო მაინტერესებს. კარგი რა. მისია უნდა კიდევ ახალი მისია, კაი, გობლინების მეტი კი მარტივად მოვკლავ. ამ დონეზე ცოტა რთული იქნება და კაი. ესეც ასე. ო, მეტი გასაძლიერებელი არ მაქვს, თუმცა კიდევ გავაძლიერებდი ენერგიას. ახლა გამახსენდა წყალში ყოფნა, ჩასვლა რატომაც არ მინდა. თევზადამიანი არ ვარ და დიდად ჩქარიც არ ვიქნები წყალში. ნუ თევზადამიანი არ ვიყო. მაშინ წყალში ხმელეთზე ვიქნები ნელი. ამიტომაც მათ ჯობია ისეთი ხო, ეს შეიძლება დამწყები იყოს. იმიტომ რომ მაგ ისეთი იარაღები უმეტესად მხოლოდ დამწყებს აქვთ. ან ძველი მაგ იარაღის გარეგნობა უფრო უკეთესი იყო. ესე ო, დამწყებია. დაბალია მასზე ჯილდო. ან შეიძლება პირველი ზღვის ცოტა დიდი ხნის ის მოთამაშეა. და პირველ ზღვაზეა ჯერ კიდევ. აი მაგალითად მე მეორე ზღვაზე რომ გადავსულიყავი, ნახევარი წელი დავხარჯე მაგაზე. ო, მე დავხარჯე. და ხო, ეხლა უნდა გავიწიო. აი. ასე რომ საკეთებთ ახლოს არ უნდა იყოთ. თუ რომელიმე დამწყები ხართ, შეიძლება თქვენ გაშლება. ამიტომ ჯობია უფრო ხელიდან იწყებოთ. ეს კიდევ ერთი რჩევა ჩემგან. აი, ამიტომ ვამბობდი. და ხო მერე კაი. კიდევ კაი მეხმარება ეხლა ამის მოკლაში. კაი, დავარტყათ. აი ისე. ამის მოკლას ერთად შეგეძლებათ. და ეს პირველი ბოსია და თვითონ on Blox Fruits-ის, რომელსაც შეებრძოლებით. მისიების მხრივ.. ან შეგიძლიათ გაჰყოთ კიდევაც. და მხოლოდ ჩვეულებრივ NPC-ებს ებრძოლთ. აი, ასეთ ასე. აი, ამას თან არ უნდა მოვშორდეთ, ამ უმკლავს. ხალი. ოთხი ლეველი პირდაპირ. ო. ახალი ძალა. აი ესა. ადრე უკეთესად გამოიყურებოდა. აი, ეხლა ესენი გავაძლიეროთ, ესეც ასე. გავაძლიერე. ეხლა კიდევ ერთი მისია ავიღოთ. უკვე 25 ლეველზე ვარ და ეს ცოტა პრობლემაა. კაცი, ამას მივკლავ. აა, ვერა. თავიდან გაჩნდებოდა, მაგრამ ვერა და ცოტა ფრთხილად უნდა ვიყო, იმიტომ რომ PvP-ში ცუდი ვარ. რაც არ უნდა ძლიერი ვიყო. ყველაზე სუსტ მოთამაშესაც კი შევლი, ჩემი დამარცხება თუ კარგად არ გამოვიყენებ, საერთოდ ჩემს პერსონაჟს და ჩემს ძალებს. სუსტ მოთამაშესაც კი შეიძლება ჩემი დამარცხება. სულად 20 ლეველიანსაც. 20 ლეველიან ყველაზე დაბალ ლეველი, რომელსაც შეგიძლია ესთან PvP დაიწყო. კარგი. რადგანაც რაც ეხლა ახალი ძალა მაქვს, შემიძლია შორიდანაც ვებრძოლ, მაგრამ ძალიან გააბანძეს ეს ძალა. აი სლაში ძალიან ბანძი გახადეს. აი ეხლა ეს მოვქავათ. ისევ 7 დამრჩა და მისია შესრულდება. არა, ცოტა გავზევ თორე ადრე მხოლოდ ლურჯი ცხვირი იყო, კარგად არ შემიჩნევია ლურჯი ცხვირი. აი ეხლა ამ ესეც ეს როგორც მალევე უნდა მოხვა. მე ამის ის დროს შესრულებ, შემდეგ ცვლილებების უნდა დასრულდება. იმედი მაქვს. და ხო კი, კიდევ. უკვე დასპაუნდა. ეს მიქმნის მე. მერწყვი გადამცდა. ეს მიკვირს როგორ დასპაუნდა ასე მალე. როგორც ვახ, ბოსები ასე ჩქარა არ სპაუნდებიან. კაი მისია შევასრულე და მერე მაგის მისიას ავიღებ დავუკვე. არ მახსოვდა რომ ასე მალე სპაუნდებოდნენ. რატომ ესე მალე სპაუნდება გორილების მისია? დიდად არ მახსოვდა. ბოლოს რო ვნახე მაგის დასპაუნების სიჩქარე, გავიდოდა მგონი ერთი წელი. ნახევარ წელზე მეტი გავიდა ხო? ნახევარ წელზე კი არა. ერთ წელზე. ერთ წელი და სამი თვე. გავიდა რაც ბოლოს ვებრძოლი ამიტომაც კარგად არ მახსოვს. 26 ლეველზე ავედით, კაი. ეხლა ესეც ვუკლათ. გავაცილე. უცნაური, განსაკუთრებით ვერ არ ვაცილებ. ერთი ძალიან 23 კი არა, კიდევ ერთხელ. მისია შესრულდა. მალე გავაძლიეროთ და სიცოცხლეც. კაი, გადავიდეთ. ო, მაგრამ იმ ბოსს მომიკლავენ, ამიტომაც აზრი აღარ აქვს ეხლა. იმედია ვერ მოასწრებენ. და მე მივასწრებ მის დროს და რამდენიმე დაკიყვას რომ ჩამithვალოს. ეს მაინც ყოველ შემთხვევაში ეს ბოსის მისიას ავიღებ. იმედია მივასწრებ. გორილა კინგს ჩქარა. მივასწრო ოღონდ. ოღონდ ჩქარა მივასწრო. იმედია მივასწრებ. ო, მივასწრო. აი, მგონი არცაა დასპაუნებული. ო, არცაა. და ამას რომ PvP დავუწყო. ამას ვერც მოვკლავ. იმიტომ რომ ხვლით ვებრძოლი, ჩოპი ქონდა. თუ გინდათ ბლეიდი დაუძახეთ. მნიშვნელობა არ აქვს. ეგეთ თურმე თამაში გადავიდა და ეხლა ამისთვის დალოდებას ნამდვილად არ ვაპირებ. რა მაინც ასე წავა. ნუ ყოველ შემთხვევაში თუ დასპაუნდეს, კი და არა. აი, კი, პირველ ზღვის მოთამაშე, მაგრამ ჩემზე მაღალ ლეველიანი იქნება. და როგორც ხედავდი, მაგას საიდუმლო ადგილი. იცის ერთ-ერთი. კუნძულების და მიხედვით განახებთ მერე საიდუმლოებებს. ამ ჯერ არა. რა ჯერ? აი ამ კუნძულის საიდუმლო ჯერ ადრეა. მაგისთვის ჯერ 450 ლეველზე ავიდე და მერე განახებთ უკვე. გორილები. ავიღოთ მისია. ვაიმე ისევ ჩავარდი. აი, არა წავიდეთ ახლა. ეხლა თუ დასპავნებული იყო. არა. აი ეხლა ესენი მოჰკლა და სულ წაქცეულები რატომ სპავნდებიან? ვერაფერი ვერ გავიგე ამათი. სულ წაქცეულები როგორ სპავნდებიან? აი ეს ასე ერთი მოვკალი, ეხლა ესეც მოვკლა. მალე მოკვდება ესეც. ბინზო, ასე ცოტას ვაკლებ, ასე დაბალ ლეველზე. დიდად არ მახსოვდა. კიდევ კაი იარღი შევქმენი მეხუთე და თავიდან ვიხსენებთ ამ ყველაფერს. წინა არხში მქონდა გადაღებული ბლოქს ფრუთი და აი მანდ მხოლოდ გორილების მისიამდე მივედი როგორც მახსოვს. რამდენიმე თვე კი გავიდოდა მანდ და წინა ვიდეოს მხოლოდ ერთი ლაიქი მქონდა მეც ალბათ იმის გამო ქონდა მასე ცოტა რომ ჩემი ხმარ ისმოდა. და ხო იმდენი ხო ქონდა ზუსტად რამდენი გამომწერი ყავს. ოჩა. ანუ რამდენი გამომწერი ყავს, იმდენი ნახვა მაქვს. ეს ვერ გავიგე რანაირად. აქ რა მინდა? ჯერ მისიაც არ შემისრულებია და უკვე მივდივარ? ჩემი თავის უფრო მიკვირს. აი მისია შემასრულებია, მერე წავალ. რა მინდოდა წეღანამდე წასვლა? კაი, ესეც მალე მოკვდება, თან მინდა მოვკლა სულ. და ხო, ერთად დავკლავ ამ ორს. ხო, კაი, ესეც ასე. ესეც ასე. და და. კიდევ ერთი, ერთი მალე მოკვდება. ეხლა მეორეც დარჩა. და გორილების მისიას ავიღებ მერე. ესეც ასე, მისიაც შესრულდა. ეხლა ჯობია ენერგია გავაძლიეროთ. ჭირდება. ძალიან ცოტა ენერგია, ცოტა სიწრფე და ცოტა დემეიჯი მაქვს. აი ეს არ მოწონს ერთადერთი. კარგი, ეხლა აი გორილების მისია ავიღოთ ისევ და წავიდეთ. ვაიმე ჩავარდი. კაი არა, ეს შევი. რა დროს კაც შედარებით ნაკლებს დავხარჯო მაგას. დედან სიარულს. ან შეიძლება მეც დამხარჯე, არ ვიცი ზუსტად. აი ეხლა გორილების მეფე მოვკლათ. ესეც ერთი, ესეც ორი. ახლოს არ მივიდეთ. მხოლოდ იმ შემთხვევაში უნდა ვიყოთ მასთან ახლოს თუ იმის მას გამოიყენებს, მაგრამ სანამ არ აქვს გამოყენებული, იქამდე ვერ მივალ მაგასთან ახლოს. რამე ავაცილე. გამოიყენა. ბანძო, არ უნდა გამოგეყენა. აი, კიდევ ერთხელ, ესეც ასე. უკვე გამოიყენა ამ პროცესში სულ დამავკლათ თუ პროცესშია და მაშინ მივუახლოვდეთ, მაშინაც იგივე მოხდება. აი, კიდევ ერთხელ, ესეც ასე. ო, მაინც მოკვდა. რა თუ ცოტა შორს ხართ, ძალიან ცოტა ხანს გვხვდება. ესეც ასე. ესეც და ავიცილეთ. კარგი. მივიდეთ. და ხო, მაინც დამარტყა. ნახევარი დავაკელი ჯერ მხოლოდ. ისე ახლოს რატომ მივდივარ ამ დროს? ასე თუ დროს ვახ. ვესროლეთ, ეს აკეთებს ყველაზე მეტ დემეიჯს, რაც მაქვს ჯერ გახსნილი. არ მივუახლოვდეთ, თორემ ისევ გავიჭედები. და ვერ ვიმოძრაობ და დამაკლება სიცოცხლე. კაი, ესეც ასე. მგონი 30 ლეველზე მაინც უნდა ავიდე ეხლა. მგონი. კარგი, მომიწევს შორი უნდა ვიბრძოლო. რადგანაც ეხლა სიცოცხლე დიდად არა მაქვს. და ბევრი დამაგლა. აი, იქნება ეს დამეხმარება. მადლობა, მაგრამ იმედია მოთვლა. ბოუნთი მინდა. დიდი, აი ხო. დაივიწყეთ, არანაირი ბოუნთი არ მინდა. იხუმრე უბრალოდ. 31 ლეველზე ავიდით უკვე და არა იმაზე. 30-ზე. 30-ზე მეგონა. კარგი. ეხლა აქ ოღონდ. და ვნახავ რამდენი ლეველი სჭირდება, რომ რანდომ ფრუიტის ყივის საშუალება უნდა შემეძლოს. და ხო, 50 ლეველი. რასაც უკვე მე ბლოქს ფრუიტის მეორე ნაწილში ვიზამთ. ავალთ 50 ლეველზე და ვიყიდით რანდომ ფრუიტს. იმედია კარგი ფრუიტია მომივა. და თქვენ არ დაგავიწყეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ნახვამდის.